Biznes საკონსულტაციო კომპანია BDO კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში საქმიანობას ოფიციალურად იწყებს. ახალი ერთიანი რეგიონული ფირმა 5 ქვეყანას აერთიანებს: საქართველოს, სომხეთს, უზბეკეთს, ყირგიზეთსა და ტაჯიკეთს. სიახლის მიზანია რეგიონში პროფესიული სერვისების ახალი სტანდარტის დამკვიდრება და ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა. სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ უფრო ვრცლად ამ თემის შესახებ. ზურაბ ლალაზაშვილი, BDO CCA-ის რეგიონული აღმასრულებელი დირექტორი და მაია ხაჩიძე, BDO საქართველოს მმართველი პარტნიორი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Თქვენგან დავიწყებ ბატონ ზურაბ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიახლე ქვეყნისთვის, ქვეყნის ეკონომიკისთვის და ზოგადად ბიზნეს სექტორისთვის. ესე იგი, დღეს არსებული კონტექსტის გათვალისწინებით საქართველო ყალიბდება საქართველოს ერთ-ერთი დანიშნულება ზოგადად არის როგორც იყოს რეგიონის შემადგენელი საკვანძო რგოლი და რეგიონში გულისხმობ ამ შემთხვევაში სამხრეთ კავკასიას და ცენტრალურ აზიას, ვინაიდან როგორც ვიცით, ბევრი ბიზნესი განიხილავს ამ კორიდორს, ამ ერთიან სივრცეთ და აქედან გამომდინარე ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეგვეძლოს ერთიანი ფორმატით, ერთიანი ძალისხმით, ერთიანი გუნდით შევთავაზოთ იმ კომპანიებს, სერვისები, ვისაც აინტერესებს სწორედ ესეთი ამ რეგიონში გაფართოება. ეს ერთის მხრივ ეს არის რომ გავიღოთ საქართველოს პერსპექტივიდან, მაგრამ მეორე მხრივ რომ შევხედოთ ჩვენ ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ჩვენი ხედვით ის რომ ერთ გაერთიანებული გუნდს შეიძლება უფრო ფართო სპექტრის მომსახურების გაწევა, უფრო მეტი შეთავაზება, ასევე მეტი პროფესიონალის მოზიდვა ჩვენს შიგნით და შესაბამისად საბოლოო ჯამში ხელს შეუწყობთ ჩვენ ესე მიგვაჩნია იმ ბიზნესებს, იმ პროექტებს, რომელიც არის აი ესეთი გავრცელებული მხოლოდ არა ერთ ქვეყანაში, არამედ მთელ რეგიონში, სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში. მიზანი არის ერთ-ერთი ახალი სტანდარტის დამკვიდრება. აი რა იგულისხმება ამ ახალ სტანდარტში და ზოგადად რა შეცვლის ეს სიახლე, რა ტიპის მომსახურებებზეა საუბარი, თქვენ ახსენეთ რომ გაფართოვდება ეს მომსახურებები. მაყურებლისთვის უფრო გასაგები და თვალსაჩინო რომ იყოს, აი რა ტიპის მომსახურებები იგულისხმება. აი მაგალითად ავიღოთ ის რომ დღესდღეობით არ არის კარგად ნათელი ყველა ბიზნესისთვის როგორ ჯობია ოპერებ, მაგალითად რომელ ქვეყანაში კონდეს წარმოება, რომელ ქვეყანაში ჯობია იყოს სათაო ოფისი, რომელი ქვეყანა მოიზოს ფინანსები, რომელ ქვეყანაში რა შეღავათებია. ხო, ანუ მთლიანად წარმოვიდგინოთ ჩვენ ერთიანი სივრცეს, ძალიან განსხვავდება ეს ქვეყნები ერთმანეთისაგან, ბევრი სხვადასხვა რაღაცით და მათ შორის ლავირება რომ ბიზნესებმა ზუსტად იცოდნენ როგორ ოპერება, როგორ ჯობია, ეს არის რთული ეს ერთი. მეორე შემთხვევაში ამ ბიზნესებს ჭირდებათ ხოლმე ერთმანეთთან დაკავშირება, სწორი კონტაქტების მოპოვება, მოძიება, სწორი პარტნიორების მოძიება, როდესაც ჭირდებათ ინვესტირება სხვა ქვეყანაში, გაფართოება, პროდუქციის ყიდვა, გაყიდვა თუ ასე შემდეგ რა. და აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვართ ერთიანი გუნდი, იმიტომ რომ ეს იქნება ერთი ფირმა 5 ქვეყანაში, ხო, ესეთი. შესაბამისად ერთი გუნდი იქნება სხვადასხვა მიმართულება, სხვადასხვა სექტორებს ერთი და იგივე ხალხი უხელმძღვანელებს და ამიტომ გაცილებით მარტივად შეგვეძლება ჩვენ მათთვის სწორი ისეთი მოდელის შეთავაზება მათი ოპერებისთვის. ორო დაზოგონ მათ ეფექტურობა გავზარდოთ მათი. მათ შორის, როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ კომპანიები დღეს ჭირდებათ უფრო მეტი ფოკუსირება ტექნოლოგიებზე, ჩვენ თვითონაც ხო რთულია რომ მაგალითად ყველა ცალსაკე ოფისში განვავითაროთ ეს ცოდნა, რაც იქნება ეს ხელოვნური ინტელექტი თუ ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად, როდესაც ბევრი ქვეყანა ვართ, უფრო მარტივად შევძლებთ ამ ცოდნის დაგროვებას, აკუმულირებას და შემდგომ ამ ყველაფრის ჩვენ დამკვეთებისთვის შეთავაზებას. თქვენთან გადმოვალ კაპიტან მაია შეკითხვით, რა ვითარებაა ქართულ ბაზარზე? ბატონ ზურაბმა ჩამოთვალა რამდენიმე მიმართულება, რაშიც თქვათ ეს სიახლე დაეხმარება ბიზნესებს. ამ ბევრი მრავალფეროვანი მომსახურებიდან, აი სად არის მთავარი გამოწვევები დღესდღეობით ბიზნეს სექტორში? სად უფრო უჭირს ბიზნესს? რა მიმართულებით ჭირდება უფრო მეტად კონსულტაციები? კი ბატონო, მოგესალმებით. საქართველოს ბაზარზე, მცირე ბაზარი რომ არის და კონკურენცია არის საკმაოდ და სწორედ ერთ-ერთი აი თვალსაჩინო მაგალითად ქართული ბაზრის განვითარების არის ის, რომ ბევრი ქართული კომპანია გავიდა ფარგლებს გარეთ. მათ შორის აი ცენტრალური აზიის ქვეყნებში, სადაც ზუსტად ჩვენც განვითარდით, ანუ უზბეკეთში მაგალითად ბევრი ქართული ბიზნესი არის გასული და ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ პერსპექტივა ბევრად მეტი არის, იმიტომ რომ თუ შევადარებთ ზომას მაგალითად ქართულ ბაზარს და უზბეკეთის ბაზარს, გაცილებით დიდი არის უზბეკეთის ბაზარი, მათ შორის სხვა ქვეყნების ბაზარიც
ცენტრალურ აზიაში ძალიან მზარდია. განვითარების თვალსაზრისით მაგალითად ქართული ბაზარი ბევრად წინ არის, ახლა შეიძლება ვთქვათ, რომ 10 წლით წინ არის, ვიდრე ცენტრალური აზიის ბაზარი, მაგრამ განვითარების ტემპები ისეთი დიდი არის და ინტერესი ისეთი დიდი არის თუნდაც საერთაშორისო ბაზრების მხრიდან აი ამ ცენტრალურ აზიაზე, რომ ჩვენ ზუსტად იქით გადავწყვეტეთ განვითარება, ასე ვთქვათ. საქართველოს ბაზარზე ასევე მინდა ვთქვა, რომ წეგან აღნიშნო, რომ განვითარებული არის ბაზარის და კონკურენცია არის და ჩვენც მიუყვებით როგორც საკონსულტაციო და აუდიტორული კომპანია ამ ბაზარს. ზედიზედ ასე ვთქვათ 2 წელი არის უკვე რომ ქართულ ბაზარზე საქართველოსდან მიღებული შემოსავლების თვალსაზრისით თუ ავიღებთ ვიდეო საქართველოს არის პირველ ადგილას შემოსავლების კუთხით აუდიტორულ და საკონსულტაციო კომპანიებს შორის. ასე რომ განვითარებული არის ეს ბაზარი, მაგრამ ახალი პერსპექტივები რა თქმა უნდა ჭირდება და სწორედ აქეთკენ გადავდგით ჩვენს ნაბიჯი, როდესაც გადავწყვეტეთ ეს რეგიონული განვითარება. მე მაინც მაინტერესებს ბიზნესის გამოწვევები. კიდევ ერთხელ მინდა რომ გკითხოთ, თუ გნებავთ თქვენ მიპასუხეთ, რა არის ის მთავარი გამოწვევები და ის სუსტი წერტილები, ასე ვთქვათ, ბიზნესისთვის რა მიმართულებითაც სჭირდებათ თქვენი მსგავსი, ვთქვათ, ორგანიზაციებისგან დახმარება. გამოწვევები ქართულ ბაზარზეც ბევრი არის და აი ამ რეგიონული გაერთიანების ჭრილშიც ძალიან ბევრია. ქართულ ბაზარზე პირველი გამოწვევა, რასაც აღნიშნავდი, ისევ და ისევ არის ბაზრის სიმცირე. იმიტომ რომ მცირე ეკონომიკის ფარგლებში ფაქტობრივად რაც შესაძლებელი არის მაქსიმალურად ბიზნესებიც ვითარდებიან ქვეყნის შიგნით და ისევ და ისევ მერე გარეთ თუ შესაძლებლობა არის გარეთ გადიან. რაც შეეხება რეგიონულ ჭრილში გამოწვევები აქაც ბევრია, იმიტომ რომ ეს რეგიონი ხა ჩვენ რასაც მოვიცავთ არის კულტურულად ბიზნესის კულტურა ძალიან განსხვავდება. ისევ რომ შევადაროთ მაგალითად მსგავსებაც არის, თუ შევადარებთ საქართველოს და სომხეთის ბაზრებს მაგალითად აქ მეტნაკლებად არის მსგავსება, მაგრამ თუ შევადარებთ მცირე აზიის და საქართველოს და სომხეთის ბაზრებს ძალიან დიდი განსხვავება არის, აი ესეც გარკვეულწილად გამოწვევა არის. ასევე ქართული ბიზნესებისთვის მაგალითად გამოწვევა არის, როდესაც გადიან უცხო ბაზარი საინტერესოა, რა თქმა უნდა, მაგრამ გამოწვევა არის თუნდაც ისევ ამ კულტურული სხვაობის გამო, ან იმის გამო, რომ იმ ბაზარზე დამხმარე, ასე ვთქვათ, საკონსულტაციო კომპანიები, რომლებიც ოპერირებენ მცირე აზიის ქვეყნებში, მათთან ურთიერთობაც რთული არის, თუ შევადარებთ ქართულ ბაზარზე საკონსულტაციო კომპანიის და თვითონ ბიზნესის ურთიერთობას. შესაბამისად, აი ამ ქართულ ბიზნესს, რომელიც გადის რეგიონში, აი ეს ბენეფიტი, რა თქმა უნდა, ბევრია და სარგებელი ბევრია და ზუსტად იმიტომ აი პოტენციალს რომ ხედავს, იმიტომ გადის, მაგრამ გამოწვევა ძალიან ბევრი აქვს და ჩვენი მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, მაგაში გამოიხატება, რომ ერთობლივად გარდა იმისა, რომ ჩვენ ადგილზე გვექნება ესე იგი ლოკალური საკონსულტაციო ფირმები, რომლებსაც შეეძლებათ რომ უფრო კარგად ადგილზე რა განსხვავებები არის ბაზრის თვალსაზრისით, დამკვეთების თვალსაზრისით, რა განსხვავებული რეგულაციები არის, ამ ყველაფერზე უფრო დეტალური და მეტი ცოდნა ექნებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხრივ ის ბენეფიტი ექნებათ დამკვეთებს, რომ სათითაოდ ამ ყველა ქვეყანაში, რომელშიც თვითონ არიან განვითარებული, არ მოუწევთ სათითაოდ აი ამ კომპანიებთან ურთიერთობის დალაგება, რაღაც ინფორმაციის. ეს იქნება ერთგვარი ქსელი. კი, ეს იქნება ერთგვარი ქსელი და მხოლოდ ერთ კომპანიასთან მოუწევთ მათ ურთიერთობა და ეს შეკვრა, ასე ვთქვათ, იმ შედეგის, რასაც საბოლოო ჯამში ისინი მიიღებენ. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, ისევ თქვენთან დავუბრუნდები. რა არის ის უახლოესი ნაბიჯები, რაც უნდა გადაიდგას თქვენი ახალი თანამდებობის ფარგლებში, რას გეგმავთ? პირველ ჯერზე. ეს კი პირველ ჯერზე გეგმავთ, რომ შემდგომ ორ ბაზარზე, ეს არის ტაჯიკეთის ბაზარზე გავხსნათ უკვე ოფისი და ამას გეგმავთ ამ შემდეგი წლის დასაწყისში უკვე და შემდეგი წლის ბოლომდე გვინდა ასევე ყირგიზეთშიც. ანუ ეს არის პირველი რიგის ამოცანები ჩვენთვის 26 წელს და ყველაზე მნიშვნელოვანი ამავდროულად არის ინტეგრაცია, ვინაიდან რადგანაც ჩვენ ახლა არსებული კომპანიები გავერთიანდით, აქ ყოველთვის დიდია ხოლმე კულტურული სხვაობა, ინტეგრაცია და საერთო კულტურის დამკვიდრება, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და შემდგომი, რა თქმა უნდა, ბუნებრივი არის ის, რომ უფრო მეც გავაცნოთ ჩვენი რა შესაძლებლობები შეიძლება შევთავაზოთ ჩვენ მათ,
მე დამკვეთებს ეს იქნება რეგიონალური, ეს იქნება დონორები, რეგიონალური კომპანიები და სხვადასხვა საქართველოს? არა, მე გულისხმობ ამ შემთხვევაში ყველა, მთელ რეგიონს გულისხმობ ამ შემთხვევაში კი. ანუ ეხლა რაღაცნაირად ის კი საქართველოსთან ვარ, მაგრამ უფრო რეგიონის პერსპექტივიდან იწევს ხოლმე საუბარი და შესაბამისად გულისხმობ მთელ რეგიონს. წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა გადაცემაში მოგწონებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ზურაბ ლალაზაშვილი, BDO-CCA-ის რეგიონული აღმასრულებელი დირექტორი და მაია ხაჩიძე, BDO საქართველოს მმართველი პარტნიორი. გახლდნენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ეთერში სულ მალე რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით.